გამარჯობათ მეგობრებო, ყველა სიხარული, ბედნიერება და კარგი განწყობა. ალბათ მიხვდით, კარგი განწყობა, რა თქმა უნდა, ყოველთვის საჭიროა და ველგან. განსაკუთრებით ეხლა რა სიტუაციას ეხლა მე ჩავარდი. ესე იგი, იმ თოვში ხო მოვიარე, გადავედი, გადმოვედი, მოახერხე, ვიარე, ორეგონი მოვიარე, აი და ხო თორთორ და ბოლოს მაინც, აგერ ვაიომინგში ვარ ახლა ვიმყოფები. ვაიომინგი ერთ-ერთი ყველაზე რთული შტატია ამინდების ამბავში, სიმაღლე არის 3000 მეტრი და ნახეთ როგორი თოვლი წამოვიდა, ეს ყინავს ახლა სულ. მანქანები კი მიდია. მაგრამ სულ დაიკეტა გზები და აგერ მე მოვასწარი რომ გავჩერებინებავი. რაღაცად მოახერხე და ძალიან სრიალი და წინ უკვე შოშოს ეს ტრეილერები მიდიან და იქ ბოლოში რაღაცა ხდება. არც მინდა წარმოდგენა და არც მინდა დავფიქრე რა ხდება, მაგრამ შორს ხედავ რომ გაჩერებულები არიან. მე ამ დროს მოვიფიქრე და გავჩერდი ახლა. საშიშიც არის, როიარო გურათი ადგითხა, უბრალოდ უკან არის იყო გასაჩერებელი ადგილი, ის გადატენილია. როგორც მე როგორ აი მანქანები რო დგანან, იქ არის გასაჩერებელი ადგილი, ამ ტრეილერებს ვარ გადატენილია და იქ ვერ ვიპოვე ადგილი. გამოვედი აქეთ, გამოვედი და დავაყენე. წესით არ შეიძლება დადგომა, მაგრამ ვინაიდან ცოტა ექსტრემალური სიტუაცია, პოლიციამ არ უნდა გამახდოს. ეხლა ამდენ მანქანა დადგა, აგრე ხედავ ნაკვალებია, დადგნე და წავიდნენ. მე არ მივდივარ, მე მგონი სწორათად ვიქცევი. გარეთ არის ეხლა -5°C. -5, -4, ასე ვთქვით. და ძალიან ყინავს. ხო იცი როგორ არის, ყველაზე საშიში არის ეს black ice-ის მომენტია და თან დაღმართებია და შორს ხედავ რომ რაღაცა უბედურება. იქ პოლიცია და სასწრაფოები წავიდნენ. და ჩვენ აღარ გაგვიმართლა ბედმა და ასადაც არ წავართ. Ну, თავისთავად ნე რამეც არის, რამე არ არის ფაქტურად 10-ის ნახევარია. ეს ნიუ-იორკის დრო, ეს 3 საათი განსხვავებია 7-ის და 7 საათია ახლა აქა 10-ის ნახევარი. 7-ის ნახევარი. ის ნახოში 7-ის ნახევარი აქ. ეხა ნიუ-იორკის დრო. და მოგვიწევს ალბათ ღამის გათენება. კიდე კაი საჭმელი მაინც მაქვს. ხანები კი დადიან, მაგრამ ვიცი რომ მალე დაიკეტება გზა. აი ეს საიდან გამოძრო ეს ტრაილერი? მე უკვე მხარდოდ არც მოდიარ მანქანები. აი ჩვენ მოვასარით. აი ტრაილერმა გაიარა. აი ეს პოლიციელი დგას ეს ამათებს, ეთქობა იქიდან მომავლებით, მიმავლებით გაჩერდნენ. ეს არ მიდი, შეუბედუროთ, გააჩერე. ამას ვერ გავრისკავდი. ეწოლა. ისი მეტი, ისე რაუცნაური ტიპები არა, გაჩერდები და მერე მიდიან და სადღაც იქ უნდა გაჩერდნენ, ხოვიცი რომ გააჩერებენ და მაინც მიდის იქით. ა მეორე მხრივ ადგილი არა, ეს ჩვენ გაგვიმართლა და ვიპოვეთ ადგილი, მაგრამ ხო შეუძლია ჩემ წინ გაჩერდნენ ახამ, მაგრამ ама ეს ახდება, ესეც მოდის, არის ეს რა. არა, ესეც ადგის ეს არა. მოდი. აა, ავარიულები ჩართე? იმედია, თუ სადღაც გაჩერდებ. Yes. ეთიკი პროცესს ხალხი აზიარავა. ა და შორს ხედავ ახლა ვიდეოში არ ჩანს, იქ არის მთელი გროვა მანქანების. ვერ გავრისკავდი რა. საერთოდ დიდი ხანი გოდი გაჩერდი.
ეხლა მეგობრები ალბათ გითხავთ ამ შემთხვევაში კომპანია რა შევა? არაფერსაც არ შევა, რა ვიცი. იმედია ხვალ გამოვა ამით და გავარ, არა. ალბათ ეხლა ამის გულით კი შემიძლია წავიდე, განა არ შემიძლია, მაგრამ ვიცი რომ რაღაცა მოხდება და მე სადაც უნდა გავიჩქერ და აგე მაინც ყნარად მაინც ავა. ჩემთვის. კარგით, ეხლა მეგობრებო მოგვეცა საშუალება. გაგამოკეთოთ, ეხლა რაღაცა ხომ და შემეცნებითი ხომ და შემოგთავაზოთ. ჩემი პირადი სივრცე მინდა გაჩვენოთ. ჯიმას, რომელიც ჯიმამ თავაზობს თავის პირად სივრცეს. აი ესეთი კლაცია და მაგრამ მაინც წარმოდგენა შეგექნება სად ძინავს. ესე იგი ჩემს ეს ჩოტკეს. ასეთი ხუთები აქ რაღაცები მაქვს, ნახეთ რა ხერხს, აკაი მშვენიერი მაცივარი მაქვს, აგე. სამწუხაროდ ბევრი საჭმენები ყვიცი თქვენ რომ მე არ მიყვარს. ესეთი დასაძინებელი გვაქვს რა. თუ ვინმე სტუმრად მომივა, შემიძლია აგრე შემოთავაზო. ასე მატარებელში ხო ეს ახლა აწეული მაქვს, ამას ჩამოწევ. ასე კიბია ესა. აძრგო დაიძინებ. ე ჩემი საძინებელი ოთახი. პირადი სივრცე. და აღე ჯიმამ რა შემომთავაზა, წიგს რო კითხულობ ხოლმე, აი ესეთი წამოწევია. აბა. წიგთა მოვიტა, ითიშება. ჩართა. აკეთ ეს გას თუ შეგცირდა ამა ჩართა გათფობა. გათფოს აკეთ ეს შუქი. ასე ჩავაკრავ. ანთე ესე წამოწებით ხოლმე რა. აი რა უნდა ქნას ახლა კაცმა ასეთ ადგილას? ა აი ამ სიცეში რა პატარა ოთახია, რა დიდიც არ არის რა. თუმცა ახლა ტრაილერი ზღურებს აქვს ხოლმე რა, სპეციალური საქვს. აი თელი ოთახი გადის რა, ის სპეციალური შეკვეთებს აკეთებენ ხოლმე. ნახი მაგ და აი მე თუ შაშველებო მოგვეცემა მივათ, ესე იგი მთელი ოთახი აქვს ეს სიგძეზე. მარტო დასაძინებელი გვაქვს და იქ ასე მიყვება, მიდის ოთახი, იქ აქ სამზარეულო აქვს, აქ სასტუმრო აქვს, იქ დასაძინებელი აქვს და ასე ოჯახები, ცოლი, ქმარი, რა ვიცი, აი მძღოლები, ვინც არიან, ვთქვათ, უკვე მთელი ცხოვრება ტრაილერზე ცხოვრობენ, აი ესეთ დასაძინებელს არჩევენ ხოლმე. ჩვენ კიდე ასე დროები ჩამოსულები, აი ესე მო ესეთი მასი ვართ რა. ეხლა რა უნდა ქნას ეხლა? აი ეხლა ასე წამალებში რომ მოხვალ და სიო. და რა ცუდი ის არის, ნახეთ, გარეთ ხო ყინავს უკვე, აი წია ტემპერატურა, ო უკვე მინუს 22 ხო, მინუს 6 გრადუსია, მინუს 7. სიო, მოძრაობა გაჩერდა, ეს აშკარად უკვე დაკეტეს. აი პოლიციელი მოდის, თუ ვინ მოდის? ჩაკდა მოძრაობა. ჩვენ დაგვიმართლა რომ ასე თუ ისე დაცულებია და შორს ეხლა რო გახედოთ ეგეთ განან მანქანები, ვაიმე იქ იქნება ეხლა ერთი დომხალი რა. ხო, ეხლა რას ვამბობთ? მძღოლის ფიქრები, ეხლა ჩემი ფიქრები გიზიარეთ, რა უნდა იფიქრო ეხლა? ვერ გახვალ, გარეთ ნახეთ ამხელა თოვრიდეს. ვაიმე თან ცივა. თან უბერავს ქარი. თუმცა რა, კი მყავს აგე ჯიმა, მონიკა და მარგარიტა, მაგრამ ძინავთ ახლა. ამდა გავაკეთე ხა, ასე ვზივა. ინტერნეტი არ იჭერს. ტელეფონი იჭერს ძალიან ცუდად. მე დაიძინო, ან უნდა დაჭრდე, ვიფიქრო. ან ახლა დაწერა თუ გინდა, ახლა კაი მომენტი მაქვს, ახლა წამოღებული მაქვს ასეთი თაბახის ფურცლები, რა.
ახლა ხო ვიჯდებით 2 საათი 3 საათი მე უკვე აღარ იცი რა ხნა ხო უნდა ადგები წახვალ გამოხვალ სად გახვალ გარეცივა სიგნელია კრიტია კრიტი ციხეში რო ახომე კრიტი საკანი კრიტი ქართულად როგორ არის დამავიწყდება კარცერი კარცერში ვარ ეგ არის რომ ფილათავა რა შემდეგა წამოუწვე და ოცნებებში იყო ყველას მოიფიქრეთ როგორი ასეთ სიტუაციაში ხო, ახლა იმ გადასახადზე ვიძახ. ახლა ფაქტურად ერთი დღე და მთელი ახლა ხომ მოვიდა თოვლი, ახლა აღარ გადავიღე. ესე იგი, ორეგონი აქვს იმას. აი დახო. სოლტლეიკი, სუ თოვში მოვიდა, სუ თოვში მოვიდა, აი ვაიომიში გავიჭედ. და თოვში რომ მოდიხარ, ხო ნელა მოდიხარ, ხო რა 40-50 დავაგვიანე რაღაც ასწავლა. ჯერ მინუსებში არ მივდივარ ამ იმაზე, მაგრამ თუ უკვე ძალიან წავედი მინუსებში, მაშინ უკვე მომიწევს ბროკერთან და დისპეჩერთან ვაჭრობა. აი ესე რა. ასე დაუმსახურებელი სამსახურია, თან ბაზარია ძალიან ცუდი. ეს ძინა ვიდეოებში თქო გითხარით როგორ არის პრობლემები, მოგება ნაკლები, ის და ერთმანეთში გადაეპარა. არმიტა ჩემი ცუდი ფიქრები თქვენ გაგიზიაროთ, მაგრამ ესე რა, მაინც ძღოლის ფიქრები, რა ქვია ჩვენ მოგზაურობას, ძღოლის თვალით დანახული სამყარო. ეხა რომ ამბობ ხოლმე ჯიმას დაიძმაკაცე, ბაბა, რა ხარ ახლა? მთელი ეხა რამდენი დარჩა? 1 თვე უკვე ვარ. 2 თვე, ხო, აპრილი, მაისი. 2 თვე კიდე უნდა ვიყო აქ. ამ სივცეში, ჩაკეტრის სისტემაში. Да. О, кито гадиан, как свой трейлер, срок намузро, ха, о. Сад мидиан. А, эки так рут, прям. Кита зарушебен, то. Магра. Тваре час каргат да ис рас нишнас, ро грубели ар ари да хвал уго каргат ик, ой, кай дри икнеба. აი თვალი ახეთ მაგრამ ვარე კარი როა კია კარი და გაფანტავს ახლა ყველა ეს ალბათ გია ასია თუ ისია ჩვენ გავჩერდით და რამეც რო ვიაროთ ხა ამ თოვში და ამ იმაში მაინ მაგარი ნერვები გინდა მაგარი ენერგიის დახარჯვა გინდა და გვინდა ახლა ამდენი ენერგიის დახარჯვა და დედურები წინგი და ორი ცოტა ხედავა მეგობრებო დაგებში დუბებით უბრალოდ მე რომ ამბობ ხოლმე ძღოლის ფიქრები ჩემო მეგობრებო მე თქვენ ჩაგდეთ ჩვენი ასე ვთქვათ ძღოლურ სიტუაციაში აი ესეთ სიტუაციაში ხშირად ხდება და ამიტომ აი ზამთარში იმიტომ არ მინდა ხოლმე მოსვლა რომ აი ესეთ სიტუაციაში არ ჩავარდე ხოლმე მაგრამ აა ეძახე ზამთარი გაზაფხულია მაგრამ გიჟი მარტი თუმცა სუ თოვლებში მოგეწია ხა სიარული ვიზა ვაბრალოთ კარგი თავ მეგობრებო მომავალ ვიდეობამდე ჩემი ფიქრები გადმოგეცით გაუზიაროთ ერთმანეთს ყველაფერი კარგი მომავალ შეხვედრამდე